დღეს ხო აი რა პრობლემაზეც მინდა აქცენტი გავაკეთო. აი სათაურად შეიძლება დავარქვათ ჩემი ბავშვობის დროინდელი თამაშის სახელი, ჩემი ოქრო ჩემთან. 2020 წელს, როცა დმანისის თეატრში დავდგით სპექტაკლი, რომელსაც იმძღოდა რამდენიმე თვიანი კვლევა დმანისის სოციალურ, დემოგრაფიულ, პოლიტიკურ მდგომარეობაზე, და შემდეგ ამ სპექტაკლით მოვიარეთ დმანისის სოფლები და მაყურებელთან ამ სპექტაკლით შევედით ინტერაქციაში, აი მაშინ მივხვდი, რომ მოსახლეობის უმრავლესობამ არ იცის ან არ აქვს შეგრძნება, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლების ძირითადი წყარო არის ჩვენი რიგით მოქალაქეების გადასახადების გადამხდელების. და ამიტომ მათთან, სადაც ამას მივხვდებოდით, მოყვავდა ესეთი მაგალითი, ესეთი რაღაც დამიწებული მაგალითი, რომ დაუშვათ, ვართ 20 ადამიანი შეკრებილი და ავდექი და მე ამ 20 ადამიანს 50-50 ლარი გამოვართვი. შემდეგ საუკეთესო შემთხვევაში ერთად შევთანხმდით, რა შეიძლება ვიყიდოთ ამ ფულით. დაუშვათ, ვთქვით, რომ ყურძენი უნდა ვიყიდოთ. შემდეგ ავდექი მე, წავედი, ვიყიდე ეს ყურძენი და ამ 20 ადამიანის ნაცვლად ვაჭამე სხვა 20 ადამიანს ეს ყურძენი. მოითხოვს ეს ადამიანი, ეს 20 ადამიანი მოიკითხავს ამ ყურძენს. რა თქმა უნდა, ყველა ამბობს, რომ კი, ეს ჩვენი ფულითაა ნაყიდი და ამიტომ მოვიკითხავთ საწავი და ვინჭამა და მოვითხოვთ შენგან, რომ ეს ყურძენი მოიტანო. მაშინ მაქ ასეთი კითხვა. თუ ამ ყურძენს ასე ეძებენ, რატო არ ეძებენ მაგალითად დმანისის თეატრის დადგმულ სპექტაკლს 2 წელია, რომელსაც უხდით ხელფასებში 528,000 ყოველწლიურად ჩვენივე ფულს. და ეს ადამიანები ჩვენს მაგივრად ამ სპექტაკლს აჩვენებენ სხვას. და რა შესაქმე, თუ ჩვენი ფულით ნაყიდ ყურძენს ვეძებთ, რატო არ ვეძებთ ჩვენი ფულით დადგმულ სპექტაკლს? ესე იგი, რაღაცნაირად ბოლომდე ვერ ვგრძნობთ ამას, არ გვაქვს იმის შეგრძნება, რომ ჩვენგან წასულ ფულს ხარჯავენ ეს ადამიანები. ხანდახან მეტიც, ხო, ხანდახან გონია, რომ პირიქით თავენთ ჯიბიდან ამოღებულ ფულს გვახარჯავენ. და არ ვიცი, სანამ ამას არ გავათვითცნობიერებთ კარგად, რომ ისინი ჩვენ ფულს ხარჯავენ, არ ვიცი, არაფერს მოთხოვნას არ დავიწყებთ, მაშინ და არაფერი არ გვეშველება. აი ხელოსანს რომ დავიქირავთ სახლის გასარემონტებლად, ხო, ხო ვთხოვთ, რომ სრულყოფილად და ხარისხიანად ჩაგვაბოროს სამუშაოები. აი ეს ხელოსანივით ჩვენივე ფულით დავიქირავეთ ეს ადამიანები და მათაც ესე უნდა მოვთხოვოთ. ეხლა შეიძლება ვაზვიადებ, ძალიანაც კარგად ხვდებით რა ფულზეცაა საუბარი და ეს რო ჩვენი ფულია, მაგრამ ალბათ გვეშინია, ხო, გვეშინია, რომ რაც მოგვიგდეს, ისიც რო აღარ მოგვიგდონ ამ ფულიდან, ამის გვეშინია. რეგიონებში ძირითადად სამუშაო ადგილები არის საჯარო სამსახურებში, ხო, იშვიათ შემთხვევაში ჩნდება კერძო სექტორიც, მაგრამ ისიც არის, მაგალითად როგორიც არის RMG და ჯორჯიან მანგანესი, ხო, სახელმწიფოსთან შეზრდილი და სახელმწიფოსთან მთავრობებთან ერთად მომუშავე ორგანიზაციები. დმანისში ცხოვრობს სულ 20,000 ადამიანი. ამ 20,000 ადამიანიდან 2,000-ზე მეტი დასაქმებულია საჯარო სამსახურებში და ამ RMG-ში, კერძო კომპანიაში. სადაც აი უამრავი მაგალითის მოყვანა შემიძლია, როგორ ზღუდავენ მათ თავისუფლებას და თავისუფლად აზრის გამოხატვის საშუალებას. შემდეგ ამ 20,000-დან, ხო, 8,000 ამ 20 დარჩენილიდან 8,000-ზე მეტი არის სოციალურად დაუცველი, რომელიც გამოჭერილი ყავთ ამ სოციალური ფულებით და ეხლა დაემატა ეს ხელოვნურად შექმნილი 300 ლარიანი სამსახურები, რომლებსაც როცა მოუნდებათ, ისევ ხელოვნურად გააქრობენ, როგორ ხელოვნურადაც შექმნეს, იმიტომ რომ ამ ფიზიკურად ამ სამსახურების ამ სამუშაოს აუცილებლობა არ არსებობს, ეს ხელოვნურად შექმნილია. დარჩენ ნაწილს ხო აშენებენ თავენთი ქურდებით და ქუჩის ბიჭებით,
კიდე თუ ვინმე დარჩა, ყავთ ნათესავები, ახლობლები, ჩემი ნათესავი მაგალითად მეუბნებოდა, რომ ბოდიში ვერ მოვალ ჩვენ სპექტაკლებზე, იმიტომ რომ სამსახური შეიძლება პრობლემები შემექმნას და მაშინ ვინ ღარჩება? ანუ 10000-დან ვინ ღარჩება, ვისაც შეუძლია რაღაც თავისუფლად გამოთქვას აზრი, კრიტიკული აზრი? ვინ ღარჩა? გამოსავალი არის, რა ვიცი, გამოფხიზლება, აი ამ აშკარა რეალობის დანახვა, თვალის გასწორება და უფრო შორს გახედვა და არა რაღაცა ვიწრო ინტერესებზე, საუკეთესო შემთხვევაში ხოლმე ოჯახის ინტერესებზეც მაღლა დადგომა და დანახვა საერთო ღირებულებების, საერთო ინტერესების. ყველაფერს აკეთებენ, ხო? ყველაფერს აკეთებენ, რომ რაღაცნაირად შეგვიქნან გამოგონილი მტრის ხატები, რომ ჩვენ როგორღაც ეს ვერ დავინახოთ რეალური პრობლემები, ჩვენ რეალური პრობლემები ვერ გავერთიანდეთ ამ პრობლემების გადასაჭრელად, რომ მე არ თქვათ, რომ ჩემი ოქრო ჩემთან და ჩემი ოქრო ჩემი პრობლემების გადასაწყვეტად. არავინ არ მოვა, მგონია, არც ერთი მთავრობა არ იქნება და არ მოვა მესია, რომელიც ჩვენ გადაგვარჩენს. ჩვენი ოქრო და ჩვენი უფლებები ჩვენვე უნდა მოვითხოვოთ. მანამდე სანამ ამას მოქალაქეები არ დავიწყებთ, არ ვიცი, არაფერი არ გვეშველება.